Emkreba tu ara saptghe khelovnebis muzeumshi datsul okros fondebs vrtseldeba informatsia rom muzeumis shenobashi mili gasqda da itboreba. Amitom eksponatebi seriozuli saptghis tsinashia. Rehabilitatsia khelovnebis muzeums daakhloebit 1 tsilis tsin chautarda, mashin fondis natsilis evakuatsia ganxortselda gegmis mikhevdit romelits qopili martvelis Ekaki Ignatzisa da mastan ertad gatavisuflebuli sva tanamshromlebis monatsileobit chemushavda. Ra khteba muzeumshi akhla da rogoria namushevrebis mdgomareoba Liza Tsitsishvili tsdilobs adgelze amis garkvevas. Ჩვენ დილიდან ვცდილობთ გავარკვიოთ რეალურია თუ არა ის ინფორმაცია, რომელიც წყარომ მოგვიყვა ფორმულას უყვებიან, რომ ახლად გარემონტებულ ნაწილში იმ შენობისა, რომელიც ეკუთვნის ხელოვნების მუზეუმს და რომელიც 80-იან წლებში არის აგებული და იყო ავარიული, აქ ჩატარდა კოსმეტიკური რემონტი, როგორც ამბობენ მოქმედი თანამშრომლები და შემდეგ ეს მუზეუმის ეს ნაწილი თეა წულუკიანმა ზარზეიმით გახსნა ლევან ლაღიძის გამოფენით. Ექსპოზიცია გაიხსნა ორი კვირის წინ და იყო ძალიან პრეზენტაბელური, თუმცა ჩვენი ინფორმაციით აქ გასკდა მილი და ჩამოვიდა წყალი, რომელიც ჩავიდა ფონდებამდეც და 70-მდე ფერწერული და გრაფიკული ტილო, რომელიც ეკუთვნის მეოცე საუკუნის მხატვრობას და ასახავს მეოცე საუკუნის მხატვრობას და ზოგადად არის ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობა და აჩვენებს, როგორ ვითარდებოდა ამ მიმართულებით მეოცე საუკუნეში პრინციპში. Დაცული ეს ნამუშევრები ათასობით ნამუშევარს შორის 70-მდე ნამუშევარი ჩვენი ინფორმაციით არის სველი. ჩვენ ვეცადეთ გადაგვემოწმებინა მოქმედ თანამშრომლებთან გია მარსაგიშვილმა, რომელიც არის დირექტორის ერთ-ერთი მოადგილე. პრინციპში დაგვიდასტურა, რომ ნამდვილად თავიდან გითხარ, რომ ეს ყველაფერი ჭორებია, მათ შორის სხვა ფონდის თანამშრომლებმაც, თუმცა შემდეგ დაგვიდასტურა, რომ ნამდვილად ჰქონდა საუბარი თანამშრომელთან, ის თავად სამსახურში არ დადის და გითხრა, რომ კი ნამდვილად მილი გასკდა და თუმცა ზიანი, სერიოზული ზიანი ამ შემთხვევას მუზეუმისთვის და ფონდებისთვის არ მოუტანია. Ჩვენ გეტყვით, იმიტომ რომ მე აღვიძავდი ვარ ფეხის ის გამო სამსახურში და ფოტოების და იმის გავრცელება სულადმინდა, რომ ვიღაც ამ რაღაცა წყო და იმის მიხედვით. Და თქვენ არ ხსმენიათ არაფერი, მიუხედავთ ისე, რომ არ დადიხართ სამსახურში? არა. ფონდებში წყალი არ ჩავიდა, სადაც 70-მდე ფერწერული ტილოა დაცული? ვერ გეტყვით, ბატონო. რომელი მილი გასკდა ახლად გარემონტებულ ნაწილში, ხო ბატონო გია? გარემონტებულშიო. იქ სადაც ლევან ლაღიძის გამოფენა იყო, ეს არის სანიკიძის კორპუსი, ხო მართალია? დიახ. ანუ თქვენ დაგირეკეს და გითხრეს, რომ მილი გასკდა. თანამშრომლის ტელეფონით ველაპარაკე და მითხრა თანამშრომელმა. და რა დასველდაო, რა მოგიყვათ ბატონგია? არაფერი, მაგაზე საუბარი არ ჰქონია. თქვენ ადასტურებთ, რომ წყალი ჩამოვიდა და ეს ჭორები არ არის? მადლობა. ქთამაზე რამე ინფორმაცია? ფონდატოდა დარგადამრიო საჩავიდა წყალსა ფონდებში. აი სანიკიძის კორპუსი. ვაიმე, თავი დამანევეთ რაღაცას იგონეთ, მე ერთი კვირაჯი ერთი წრე ვარ და როგეთი რამე ყოფილიყო და ამირეკავდნენ და მეტყოდნენ. მე სადაც მუშაობ, იქ არაფერი არ მომხდარა და ამიტომ სადმე დამომხდა, ვერ აგიდებს თქვენ. რატომ არასაჯაროებს მუზეუმი თუ ასეთი რამე? მე ვიცი, ჩემო კარგო, მე ჩემ საქმეა, ხა მე ჩემს აგეს ვაკეთებ. თქვენ რომელ ფონდს ხელმძღვანელობთ, ქალბატონო ხატუ? მე ვარ ჯანეში ერთ მუზეუმში. პრინციპში ეს ინტერვიუ აჩვენებს, რამდენად ჩაკეტილია სისტემა, რომელსაც ხელმძღვანელობს წულუკიანი და როგორი ქაოტურია პრინციპში და დრამატული, შეიძლება ითქვას, ხელოვნების მუზეუმის თავგადასავალი მას შემდეგ, რაც ის გადაიბარა ახალმა ხელმძღვანელობამ, თეა წულუკიანის შერჩეულმა გუნდმა და მას შემდეგ, რაც ეს მუზეუმი და მისი ფონდები დატოვეს მაღალი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტებმა. პრინციპში ჩვენ დავინახეთ მკაფიოდ ჩანს, როგორ მალავენ ამბავს, რომელიც მოხდა აი იმ შენობაში, რომ ის წინაც ვთქევარ ახლა მე, ეს არის, როგორც გითხარით, 80-იან წლებში აგებული, ასევე ავარიული, არაისტორიული, მაგრამ ავარიული ნაგებობა, სადაც ჩატარდა კოსმეტიკური რემონტი. საინტერესოა, იქნება თუ არა გამოხმაურება და გააკეთებს თუ არა მუზეუმი ოფიციალურ განცხადებას გავრცელებულ ინფორმაციაზე და ახლა მაინც გახდის საჯაროს მიმდინარე მოვლენებს, რომელიც, როგორც ნახეთ, თავად გია მარსაგიშვილმა დაგვიდასტურა წყლის ჩასვლასთან დაკავშირებით.